ჩვენ არ ვიყიდებით ამ ლოზუნგით დღეს პრეზიდენტის რეზიდენციასთან სტუდენტები მივიდნენ საპროტესტო აქციის მონაწილეებმა დასაქმების საზაფხულო პროგრამა გააპროტესტეს სტუდენტების საინიციატივო ჯგუფი ფიქრობს რომ დასაქმების პროექტი სახელმწიფო წინა საარჩევნო თხმების მოსაზიდად დაგეგმა ეს ყველაფერი კი გუშინ ანაკლიაში პრეზიდენტთან შეხვედრის დროს თავად სააკაშვილმა დაადასტურა განაცხადეს ახალგაზრდებმა სტუდენტები პროექტს უსაქმურობის პროგრამად აფასებენ და ამბობენ რომ სინამდვილეში დასაქმებულები საკუთარ მოვალეობებს საერთოდ არასრულებდნენ ჩვენ თავიდანვე აღვნიშნავთ რომ სამერ ჯობი არის მოსხილვის მცდელობა სტუდენტების და ეს დადასტურდა იქ რადგან პრეზიდენტმა საცახად მიუთითა სტუდენტებს რომ ის სტუდენტები რომლებიც იქ იმყოფებოდნენ თურმე წრის ოცნებების აღხდენაში არ უნდა იყვნენ დაკავებული და მის რეჟიმის განხაგზერებაში უნდა იყვნენ დაკავებული და ეს არის პირადად ჩარევა სტუდენტების უხეშად პირადად ცხოვრებაში ჩარევა ეს იყო არა დასაქმების არამედ უსაქმურობის პროგრამა რამე თუ ამ პროგრამაში მონაწილე სტუდენტების აბსოლუტურმა უმრავლესობამ სობამ ანაზღაურება სწორედ რომ უსაქმურობაში აიღო. აქედან გამომდინარე ჩვენ მიგვაჩნია რომ ეს იყო პირდაპირ სტუდენტების მოსყიდვის ცდელობა წინასაარჩევნო პერიოდში.